გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 16 იანვარს პლანეტების გავლენა უნიკალურს ხდის ყველასთვის, ვისაც ცვლილებების არ ეშინია. იქნება საბედისწერო საუბრები, შესაძლოა დაშორებებიც კი. ეს არის დღე, როცა საკუთარ სიტყვებზე პასუხი უნდა აგოთ. ახლა მოკლედ ყველა ნიშნის შესახებ. ვერძი, იაქტიურებთ და ნუ შეამცირებთ მოქმედების ტემპს. კურო, დღის უმეტესი ნაწილი სასურველია თქვენთვის ძვირფას ადამიანებთან გაატაროთ. ტყუპები, ზომიერება ყველა სფეროში წარმატების საწინდარია. ემოციები გააკონტროლეთ. კირჩხიბი, გააკონტროლეთ ფინანსები, მოერიდეთ კამათს. ლომი, შეინარჩუნეთ ემოციური სტაბილურობა. თქვენი რეაქციები შესაძლოა იმაზე მძაფრი იყოს, ვიდრე საჭიროა. ქალწული, იყავით თავშეკავებული და წინდახედული. სასწორი, დაფიქრდით რისი განახლებაა საჭირო და იმოქმედეთ. მორიელი, ნუ აჰყვებით შფოთს და უსიამოვნო შეგრძნებებს, შეინარჩუნეთ ემოციური სტაბილურობა. მშვილდოსანი, ეცადეთ დღეს წარმოქმნილი გაუგებრობები და არეულობა დღესვე დაალაგოთ. თხის რკა, სხვადასხვა მოვლენებით გახუნძრული დღეა. ნუ გაექცევით სირთულეებს. მერყული, ნუ იჩქარებთ, ეცადეთ ყველაფერი თქვენი გეგმის მიხედვით დაალაგოთ. თევზები, ნუ მოიკლებთ კომფორტს მათ გამო, ვინც მუდმივად ცდილობს თქვენს გაღიზიანებას. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. მალე შევხვდებით.